მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა შესვენების საათი, მე მისი წამყვანი შორენა ბიჭიკაშვილი ვარ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარია პრეზიდენტობის კანდიდატი თემურ შაშიაშვილი. პირველ რიგში მადლობას მოგახსენებთ ბატონო თემურ გადაცემაში მონაწილეობის მობრძანებისთვის. პირდაპირ კითხვით დავიწყებ. დავიწყოთ თქვენი საარჩევნო კამპანიიდან ხვდებით მოსახლეობას. გორიდან დავიწყოთ, დღეს გორში შეხვდით მოსახლეობას. თქვენ საარჩევნო კამპანიაზე რომ გითხართ პირველ რიგში. კი ბატონო, მე სხვა საარჩევნო კამპანიას ვაწარმოებ, ჩვენ არსად შტაბები არ გვაქვს და ვამბობ ხმამაღლა რომ ჩვენი შტაბია ყველა სახლი, ყველა თავშეყრის ადგილი, საზოგადოებრივი ინსტიტუტი იქნება, სკოლა იქნება, ეს მაღაზია იქნება, ბაზარი იქნება, საფასაცველების შემკეთებელი საპარიკმახრო, სადაც მსჯელობენ იმაზე, რომ ვინ უნდა იყოს საქართველოს პრეზიდენტი. საქართველოს სიმდიდრეა დღეს ყველა ასეთი ოჯახი. საქართველოს სიმდიდრეა დღეს ყველა ადამიანი, რომელიც აი 5 თან რომ მიდის, თავის სინდისის კარნახით აკეთებს ამას. მე საქართველოს უბედურებას ვეძახი დღეს ეგრეთ წოდებულ კოორდინატორებს, ეგრეთ წოდებულ შტაბებს, რომლებიც დადიან და მოსახლეობას ხან ერთს ემსახურებიან, ხან მეორეს ეს ფულია, ფულთანაა დაკავშირებული ყველაფერი, მე ვთვლი რომ ეს არის სიყალბე და ამიტომ არ მინდა ასეთი შტაბები და არ მინდა ასეთი კოორდინატორები და არ მინდა მიკაკუნება სახში რომ აი თემურ შაშიაშვილს მიეცით ხმა და დარწმუნება. მე მივდივარ ქუჩაში ხვდები ადამიანებს, ვესაუბრები, ჩემთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია, უშუალოა, გულწრფელად გეუბნება ადამიანი, ვთქვათ იმას, რაც ტკივა, რაც აწუხებს. მე საქართველოს შემოვიარე ესე ფეხით. 50,000-მდე ადამიანს შევხვდი ამ ერთი თვის განმავლობაში. მე არ მეგონა ხალხი ასე მძიმედ ცოცხლობდა, ვიცოდი რომ მდგომარეობა რთული იყო, ეხლა გარკვეულწილად მე რაც წავედი გუბერნატორობიდან 2013 წლის შემდგომ გარკვეული პერიოდი წავიდა და ნუ მაშინ მითხეს რომ აცადეთ მიშა აშენებს ქვეყანას, კი ბატონო ვაცადეთ. მერე გითხეს რომ აცადეთ მილიარდერი აშენებს ქვეყანას, კი ბატონო ვაცადეთ. მე უკანსვლის გარდა ვერაფერი ვერ ვნახე, რეალურად ვნახე ის რომ პოლიტიკური კორუფცია, ვნახე ის რომ თუ ყველა იღებდა ადრე ესე იგი ქრთამს და რიგითი თუ მოისა, ნუ ძირითადში ეხლა მხოლოდ ელიტარულია, ზოგიერთს ხელფასაზლებენ ისეც რომ ასეთ ქთამს ვერაზოს ვერ აიღებდა, ეხლა 20-30,000 ლარი რო ექნება ხელფასი ადამიანს, ნუ ეხლა ეს არის სახელმწიფო ფული მიცე ქთამად, რომ ქთამი არ აიღოს. ნუ ესეთი რამეები ჩემთვის მიუღებელია. მე ვფიქრდებით რა არის თქვენი გეგმა? მე ვფიქრდები პირველი სიყალბის წინააღმდეგ ბრძოლას. ქვეყანა ცხოვრობს სიყალბეში. ტყუილია ყველაფერი. რასაც ელაპარაკება მთავრობა. ამდენი ხანია რომ საუბრობენ. რომ აი უკეთესად მუშაობთ, უკეთესად ცხოვრობთ, ყველაფერი აბსოლუტურად ხვილია ყველაფერი. მე რომ მოვედი თქვენთან, მე ამას დაგიტოვებთ და გთხოვთ კიდევაც რომ გადაცეთ, თქვათ ბიბლიოთეკას, რომ იყოს ბიბლიოთეკაში ეს წიგნი. რა მაქვს ხელდობაში? მე პასუხს ვაგებ ამ ყველა იმ წინადადებაზე, ეს არის პროგრამა 200 მეცნიერთან ერთად შემუშავებული გზა ცივილიზებული სახელმწიფოსკენ. აქ არის ძალიან კონკრეტიზებული შემდგომ ის რაც უშუალოდ საპრეზიდენტოა, ეს არის 2 წელზე გათვლილი და მე მთელს მოსახლეობას ვეუბნები რომ 2 წლის თავზე ვატარებთ რეფერენდუმს ნდობის. ანუ რაც ამ ორ დოკუმენტში წერია, თუ მე არ შევასრულებ, თავისთავად უნდა წავიდე. თუ შევასრულებ, გამიგზელებენ ვადას. მე არ მინდა პრეზიდენტობა თუ ხალხი არ იქნება კმაყოფილი. მე ყველა შევთავაზე ეს რომ დაწერეთ რომ 2 წლის შემდგომ უარს ამბობენ. მე მინდა გითხრათ რომ ყველა პრეზიდენტობის კანდიდატს შევთავაზე მივიდეთ მეცნიერებათა აკადემიაში და გამოვიდეთ ერთი მოხსენები და დაждდენ მეცნიერები, იყოს პირდაპირი გადაცემა და ხალხმა ნახოს, დაგვისვან კითხვები მეცნიერებმა რომ ვინ რას ვაპირებთ, უარი. მე ვთქვით რომ კარგი წავიდეთ ხალხის წინაშე დავდგეთ. ჩავიდეთ გორში, ჩავიდეთ ქუთაისში, ჩავიდეთ ბათუმში და გავაკეთოთ ეს შეხვედრები ხალხის წინ. და ხალხის წინ უპასუხოთ კითხვებსაც და რაღაც უარი მივიღეთ ამაზე. მე ვთქვით რომ მაშინ დავждდეთ ერთად ტელევიზიის ტელეეკრანებთან კონდეს საშუალება ადამიანებს ნახონ ამაზეც უარი. გუშინ იქამდე რომ ლაპარაკობენ სამი კვალიფიციური კი ბატონო, ამას აუცილებლად კითხავდი, თუმცა ისაუბრეთ. არა, მე მინდა გითხრათ რომ ჩემი მთავარი რა არის? სიყალბე არის ერთი უპირველესი და უმთავრესი რომ ესე იგი ყველა ატყუებს ხალხს რომ თითქოს პრეზიდენტს არავითარი უფლებები არ აქვს. პრეზიდენტი არის კონსტიტუციის გარანტი. მე ვეუბნები შიდა ქართლს, ვეუბნები სადაც თქვენი ტელევიზია წდება და ვეუბნები თელ საქართველოს და ვეუბნები ყველას, მტერს თუ მოყვარეს. ესე იგი მე ვიქნები კონსტიტუციის გარანტი. კონსტიტუცია იცავს ადამიანის უფლებებს. ყველაზე მეტად რაც დარღვეულია დღეს ქვეყანაში არის დარღვეული ადამიანის უფლებები. ნუ ხშირად გვესმის ეს რომ შეზღუდულია პრეზიდენტის უფლებები, აი ამაზე სწორედ ეს არის. ეს ყველაფერი, იმიტომ რომ მე ვარ პრეზიდენტი არის კონსტიტუციის გარანტი. კონსტიტუცია ვიმეორებ იცავს ადამიანის უფლებებს. ადამიანის უფლება დღეს აბსოლუტურად შელახული და ასე იგი უბრალოდ მიწასთანაა გასწორებული ადამიანის უფლება.
სახელმწიფო ატყუებს იმას, რომ 173-ია საარსებო მინიმუმი, რადგან პენსია არის 180 ლარი. აქ წერია პირველივე პუნქტებში წერია, რომ ჩემი ამოცანა იქნება, როგორც თუ მე პრეზიდენტი გავხდები, მაშინვე ვიწვევ უცხოელ ექსპერტებს და ქართველ ექსპერტებს მეცნიერთა მონაწილეობით ვადგენთ საარსებო კალათას. როგორ შეიძლება მთავრობა განსაზღვროს რამდენია საარსებო მინიმუმი. საარსებო მინიმუმს განსაზღვრებენ დამოუკიდებელი ექსპერტები. ჩვენი გათვლით ამ წიგნში გვიწერია ჩვენ, რომ ეს არის 750, 950 ლარი ამ ფარგლებში. ესე იგი, ამას საქართველოში ვერ იღებს მოსახლეობის 90%. ჩემი მოთხოვნა იქნება, რადგან ჩვენ სახელმწიფო ვართ, როგორც ამერიკის კონსტიტუციაში წერია, რომ ხელისუფლება არის ის, რომელიც არის ადამიანის უფლებების დამცველი. თუ თქვენ ვერ იცავთ ადამიანის უფლებებს, უნდა წახვიდეთ და მოვიდეს ის ხელისუფლება, რომელიც დაიცავს ადამიანის უფლებებს. თუ მე შემოუბრუნებენ კითხვას და მეტყვიან, რომ ეს შეუძლებელია და ვერ გაკეთება, მე ვეუბნები, მაცადეთ და მე ამას გავაკეთებ. თქვენ შეიძლება მკითხოთ ახლა, კი, მაგრამ თქვენ როგორ აკეთებთ ამას? როგორ ვაკეთებდი, რომ ქუთაისში 10-ჯერ მეტი ქონდა ხელფასი მასწავლებელს? როგორ ვაკეთებდი იმას, რომ სტუდენტებს მე ვაფინანსებდი ქუთაისში? როგორ შეიძლება საქართველოში სტუდენტი იხდიდეს სწავლის ფულს, როცა ქართველ სტუდენტს გერმანიასა და ავსტრიაში ასწავლიან უფასოდ? საქართველოში რატო უნდა იყოს ასე? 30-40% სტუდენტი ვერ იხდის იმას, გამოსვლებზე ვერ მედიან. ჯერეთ როგორ შეიძლება სასახელმწიფო ვარ ჩვენ, ერთი თვის განმავლობაში ორჯერ ვაბარებინებთ გამოსვლას. ერთხელ სკოლა დაამთავრა და მეორეს მისაღები გამოსვლები, რასაც ქვია, ანუ ერთიანი გამოსვლები, რომელიც უკვე 64 სახელმწიფოში დარჩა და ასეთი რამე არსად არ არის. ესენი მე არც ერთ ქუთაისში არ მქონია. მე ქუთაისში ვიცოდი უფროსი თავის ფასი, ვეხმარებოდი მას, მე ვიცოდი მასწავლებლის ფასი, ვამბობდი მასწავლებელს 1 ლარით მეტი ხელფასი უნდა კონდეს ქალაქის მერზე. ვაკეთებდი ამას. დღეს როგორ შეიძლება როგორ ზიან კაბინეტებში დღეს ხელმძღვანელები, როცა მასწავლებელს 300, 400, 500 ლარი არ აქვს ხელფასი. და ამ დროს ქალაქის მერი გამგებელი 3-4 ლარს იღებს ჯამში რა მეც აკეთებს მასწავლებელზე დიდ საქმეს, ექიმზე დიდ საქმეს, სპორტსმენზე დიდ საქმეს, კულტურის მოღვაწეზე დიდ საქმეს არავინ არ აკეთებს. და ესენი დააჯდნენ თავზე მაფია მეტი რა არის? ეს არის ორგანიზებული მაფია საქართველოში, რომელმაც შექმნა სახელმწიფოში გუშინ წინ ვიყავით, ესე იგი ქუთაისში სპორტის მუზეუმში. სპორტის მუზეუმი ჩვენი უშუალო მონაწილეობით შეიქმნა, უნიკალური მუზეუმია. 2 კაცი მუშაობდა, 19 კაცი მუშაობს. არც ერთი სამსახურში არ დადეს. ესენი არის ეგრეთ წოდებული აიპები. გადასარევი ხალხია იქ ძალიან ბევრი. უბრალოდ რა ვუთხრეს ამათ, რომ იმის გამო რომ შეინარჩუნონ და ესე იგი სახელმწიფოს ამ ხელისუფლების წინააღმდეგი არ იყვნენ, ეს დაიწყო ნაციონალურ მოძრაობამ, გარკვეული მოქალაქეთა კავშირის დროს არ ვიცი იყო თუ არა, ქუთაისში არც არ ყოფილა. ამას როგორ დაუშვებ? ქუთაისში ჩემ დროს 150 კაცი მუშაობდა, მთლიანად აპარატებში 4000 კაცი მუშაობს დღეს. და ეს არის სახელმწიფო. ამას ქვია ეს კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლა, ამას ქვია სახელმწიფო აპარატი. აგერ ბატონი თემურა ჯერაპოვიღეს, მე თუ მიცემთ ერთ-ორ სიტყვას, საავტომობილო ქარხანაში მუშაობდა, როდის ვამუშაობდი ჩვენ 2000-2500 კაცს. დღეს ჩინელებმა წაიღეს და ჩინური სოფელია და ავტოკარხნის იმაზე გაზიდეს ყველაფერი, გაიტანეს, მაფიამ ჩაიგდო ხელში. ჩვენი ტყეები ქართულ საქართველოს მოსახლეობას არ ეკუთვნის, ჩვენი მდინარეები გაყიდულია, ჩვენი წყალი გაყიდულია, ჩვენი მიწები გაყიდულია. ესე როდემდე ბატონები, ჩვენ ამ 2 წელს კიდე თუ დავკარგავთ ამისთვის, მე ვეღარ გადავარჩენთ. მე მივდივარ პრეზიდენტად, იმიტომ რომ დავიცვა ადამიანის უფლებები და უპირველესი უფლება რომ მომდევნო არჩევნები ჩატარდეს როგორც მართალი, წესიერი, სწორი საარჩევნო სისტემით 3,5 მილიონი ამომრჩეველია საქართველოში. 3,5 მილიონი მოსახლე არ ცხოვრობს დღეს საქართველოში. ვის ატყუებთ? რა სიყალბეში ვართ ხალხო, როგორ შეიძლება ასე ცხოვრება? ბიძინა ივანიშვილის გამოსვლა უშინწინ ეს იყო მისი დასამარება, საკუთარი თავი დაასამარა. და ამდენი ტყუილი შეიძლება თქვა ადამიანმა, რომ ჩვენ პირველები ვართ, ჩვენ ის ვართ, ჩვენ ეს ვართ, ჩვენ ის ვართ. ხალხი არც იციან როგორ ცხოვრობს. ხალხი სულს ღაფავს გაჭირებისაგან. სულს. მოსავლე დიდი, პატარა სოფლებია, რომელიც პური ენატრება ბავშვებს. და გამოდის ესა პირველი როგორც იტყვია ფორმალური თუ არაფორმალური მართველი და ყველაფერი კარგად არისო ახლა და ამავე დროს ახლა აკეთებენ ყველაფერს იმისათვის რომ გაიყვანონ ისე გაიყვანებენ ქალბატონ იმას იმკას გეუბნები გორს გორელებს და სადაც თქვენი ტელევიზია წდება ეს ნიშნავს იმას რომ 2 წელი აფერა გაკეთება იქნება დაპირისპირება გავა ნაციონალური მოძრაობის თუ ევროპული რა ქვია იმას ვის წარმომადგენელი აფერა შეიცვლება 2 დავა იქნება დღეს საქართველოს ჭირდება გამოცდილი პრეზიდენტი ვინც იცის რეგიონი თქვენ სოფლიოში არ არსებობს ქვეყანა ამერიკა რატოა ძლიერი პრეზიდენტები ხდებიან გუბერნატორები ერთადერთი გუბერნატორი ვარ მე რომელიც ვიყრი იქენს მე ვიცი რეგიონი რას ნიშნავს რეგიონია ქართლიც რეგიონია შიდა ქართლიც ქვემო ქართლიც იმერეთის და აშენ არავინ არ იცის ეს პრობლემები მე მახსოვს რომ როცა შიდა ქართლის დღეები ჩავატარეთ ქუთაისში ჩვენ და ესე იგი
მოვიწვიეთ ძალიან დიდი ინტელიგენცია, თეატრები, ყველაფერი აქედან. მანამდე კიდე სამეგრელოს დღეები ჩავატარეთ. ჩვენ ვთქვით, რომ იქეთ მეზობელი სამეგრელო, აქეთ მეზობელი იმერეთის შიდა ქართლი და ძალიან გულიანად რომ დავილაპარაკეთ, ძალიან დიდი დელეგაცია იყო ჩამოსული აქედან და მაშინ ვეუბნებოდით იმას, რომ ბიჭო, რა ხდება ეს საქართველოს ხელისუფლებაში, მაშინაც კი ცოტა იყო პიროვნება, ვინც იცოდა რას ნიშნავს რეგიონი. ქალაქის მერი, გამგებელი რომ იყო, სოფლის გამგებელი რომ იყო, ნუ რაღაც გამოცდილება რო ქონდა. დღეს საერთოდ აღარავინ აღარ არის. სოფლის მეურნეობის სამინისტროში მინისტრი და არც ერთი მოადგილე სოფლის სპეციალისტი არ არის. ნუ ეხლა ასეთ ქვეყანაში თუ გინდა ცხოვრება, აირჩიეთ ისინი. გუშინ ჩვენ ყველას პატრონმა ბიძინა მოგვაყენა უდიდესი შეურაცხყოფა. ჯერ ყველა ქალაქსა და რაიონს მიაყენა ერთი თვის წინ შეურაცხყოფა, როცა თქვა რომ სად არის ამდენი კაი კაცი ქალაქებსა და რაიონებში რო ავირჩიო. გორში ქუთაისში და იმაში როგორ კაი კაცი და წესიერი კაცსა და არისო, წესიერი ხალხი არ არის. კანდიდატზე არა. უმცირეს რამე თქვა. მე გეუბნებით რომ ჩვენ რო ვიყოთ ცოტა იცი როგორ ამაზე ვამახვილებდეთ ყურადღებას, დღეს დამთავრებული იქნებოდა ბიძინა ივანიშვილის ფული რო არ კონდეს, ვინ დაელაპარაკება მას საერთოდ. მაგრამ ასეთი შეურაცხყოფა ხომ მოგვაყენა, რომ ესე იგი როცა მეუბნებიანო ქალაქის მერები და გამგებლებიო განათლებული და წესიერი ხალხიო, სად მოვძებნოო მეო ამდენი განათლებული და წესიერი კაციო. მის სიტყვები ესე რა ქალაქებში გორში არ არის წესიერი, ამდენიც გინდათ. რა შეურაცხყოფას აყენებენ ქალაქებზე, ჩვენ კიდე მოგვაყენა შეურაცხყოფა თქვა რომ ეხლა 3-4 პარტია ვარ თუ ჩვენ ოცნება ესე იგი ნაციონალური მოძრაობა, ევროპული და ნუ ალბათ აი ეს მინდოდა მეკითხა ბატონო თემურ, რამდენად თანასწორია საარჩევნო კამპანია, რამდენად თანაბრად მიმდინარეობს და საზოგადოებრივ მაუწყებელთან რა პრეტენზია გქონდათ ასე შეიძლება ითქვას. განათლებულ ხალხს ვინც აზროვნებს და ასეთი 90%-ზე მეტია შიდა ქართლში. მოგმართავთ და გეუბნებით რომ ესე იგი საქართველოს კანონმდებლობაში ნაციონალურ მოძრაობამ ჩაწერა რომ არსებობს კვალიფიციური და არაკვალიფიციური. თუ პარტია წარგადგენს კვალიფიციური ხარ, თუ ხალხმა წარგადგინა არაკვალიფიციური ხარ. ესე იგი მე ხალხის მიერ ვარ წარდგენილი, არაკვალიფიციური ვარ. აი წარადგინეს პარტიებმა ისინი კვალიფიციური არიან. კვალიფიციურს 400.000 ლარს აძლევენ ბიუჯეტიდან. თქვენ ფულს, ჩემ ფულს, გორელების, ქუთაისელების, ბათუმლების და ამათ ფულს აძლევენ. ესე იგი ხალხის ფულით ებძვიან ხალხს. მე როგორც თუ გავხდები პრეზიდენტი, იმ 127 მილიონს, რომელსაც ურიგებენ პარტიებს, იმ წუთშივე გავაუქმებ ამას და მივმართავ იქეთ, სადაც ჭირდება ქვეყანას მეცნიერებაზე თუ ბავშვზე თუ სტუდენტზე თუ განათლებაზე რაღაც დააშენგო. 30-40 მილიონია საჭირო რომ განათლების სისტემა გავაკეთოთ ისე რომ მიდიოდეს, სწავლობდეს ღირსეულად, კარგად და დიპლომს იღებდეს. და ამ დროს პოლიტიკაზე ვართ პარტიების მაფია შევქმნით ქვეყანაში და პოლიტიკოსების მაფია შევქმნით ქვეყანაში და ოლიგარქებით გამაგრდნენ ფულიანებით ეს პოლიტიკოსები ამას უჭერს მხარს ესეთი ხელისუფლების მომღერალი ყველა ეპოქაში ინტელიგენცია და შეიქმნა ესეთი ტრიადა. ასე იგი პარტიიდან პარტიაში მორბენალი პოლიტიკოსი, ოლიგარქები, რომლებსაც გაუგებარ სიტუაციებში შევეს ფული და მესამე მომღერალი ინტელიგენცია. ამ სამეულმა აიღო დაგვაჭდა თავზე. ეს არის პოლიტიკური მაფია. ეს პოლიტიკური მაფია ზის თბილისში. მას პატარ-პატარა ჯგუფები ყავს ყველგან. თქვენ გონიათ რომ ზესტაფონში ვინმე განმარტავს, რაიმე თქვათ ისე დღეს ვამბობ, არ შევეხები გორს ეხლა და არ მინდა აქაც 7 ვაკაცია, რომელიც რაღაც ბოგინობს და მართავს ყველაფერ ამას და ზოგი ჭtildeში და ზოგი გარეთაა გამოსული. ასევეა მაშინ ნებისმიერ ქალაქსა და რაიონში. აბა ერთი გაებედა ვინმე სამდაგვარი რამ ქუთაისიდან გაბედოს თუ იქნება მე რო ვიქნებ პრეზიდენტი ამნაირი რამე გაბედოს. ესე იგი იმან დღევანდელმა ხელისუფლებამ და ოცნებამ და პირველ რიგში ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა ეს გუნდები შექმნა. რაღა შენი ნათესავებია ეს მამაცაშვილი იქნება, მამაცაშვილება გადაარჩინეს საქართველოს და დავით აღმაშენებელი გაზარდეს, აი ეგერ ვთქვათ გორში ცხოვრობდნენ ისინი. ვინ არის ეს პიროვნება, რომელიც აი ესე კულკულუარებშია და აბსოლუტურად ყველაფერი მთელი ბიზნესი მასთან წყდება. ასე ცხოვრება შეუძლებელია. ამიტომ ჩვენ ვამბობ, ასე ცხოვრება აღარ შეიძლება და პირველი რაც უნდა დავამარცხოთ სიხალბე, ეს ტყუილი 1 მილიონი სამუშაო ადგილი თქვა სააკაშვილმა ტყუილი, მერე თქვა რომ დავამარცხებთ სიღარიბეს ტყუილი, მერე თქვა რომ ესე იგი კორუფციას დავამარცხებთ ტყუილი, კორუფცია რა უნდა იყოს 50.000 ლარს რომ იღებს კაცი სამხედრო ესა ჩვენ ჯარში რა დაგვემართა აგერ ხო გახსოვთ რა რაც მოხდა გორთან დაკავშირებით გორში და 2008 წელში და ამ დროს ესე იგი 40-50.000 ლარს იღებს ყველა ესა მინისტრი. ბატონი ვინც იყო მაშინ მინისტრი სამხედრო მინისტრი ვინც იყო მაშინ? ის არის ბატონი კეზერაშვილი არის მილიონერი. კალოშებით ჩამოვიდა. კალოშებით. და სააკაშვილი ლაპარაკობს კორუფციას ვებძოდიო. სააკაშვილის ყველა პრემიერ-მინისტრი, ბანკის პრეზიდენტია
და სააკაშვილის ყველა და მილიონერი და მილიარდერია და სააკაშვილის ყველა სამხედრო მინისტრი მილიონერი და მილიარდერია. კეზერაშვილია დღეს რომელიც აფინანსებს იმას რა ქვია რომელმაც ჯარში აგე რა გვიქნა ჩვენ აფინანსებს ისი ბაქრაძის პარტიას. და იქეთ კიდე მეორე ბოლნიში რომ მუშაობს ის ნაკოფია რომელიც 600.000 ჩვენს ოქროზე 600.000 ლარს იღებდა ხელფას თვეში 600.000 ლარი ხელფასი არ იგდება გოლში თვეში ერთი კაცი იღებდა მას და პარლამენტში ეს ასეთი გათავხედება ოლიგარქიის და ასეთი შერწყმა მასთან ესე იგი იმისი ამ პარტიიდან პარტიაში მორბენალი პოლიტიკოსების და ასეთი გათავხედება ყველას მომღერალი ყველა ხელისუფლების მომღერალი ესე იგი ინტელიგენციის მე არ მინახავს ინტელიგენცია ხალხს უნდა იცავდეს ხელისუფლებისაგან გამოდიან და ისეთი ხალხი ეძახის 48 მიძახიან ის ომიდის სამარცხვინოა მე გივითოიძე მითხრა უდიდესმა მხატვარმა და ვაჟა აზარაშვილმა ჩვენო გამოვალთ და ვიტყვით 65 არა მე ვთხარი მე არ გაკადრებთ თქვენ იმას რომ თქვენ ამ ერთი სიტყვის სათქმელად მიხვიდეთ იქეთ გივითოიძე ხელის გულზე უნდა ყავდეს და ვაჟა აზარაშვილი და ის ხალხი თავმოყარეობა დაკარგეს ამათ და იმისაც რომ ფული მიიღონ ბიზინა ივანიშვილის კადრულობენ ყველაფერს თვითონ უნდა ფული ჯიბეში კონდეს ხალხის შიმშილით გვდება ეს არ აინტერესებთ ბატონო თემურ სარეკლამო ჭრაზე გავალთ და დავბრუნდებით ისევ განაგდოთ საუბარს Სახრეტელა 49 ლარი და 90 თეთრიდან გორგია ყველაზე იაფი ჰიპერმარკეტი. საზაფხულო ფასები ზოდის ქსელში. შიდა კარი 125 ლარიდან, ვითონის კარი 175 ლარიდან, მარმარილო 49 ლარიდან, გრანიტი 55 ლარიდან, ტრავერტინი 39 ლარიდან, კერამიკული ფილები 12 ლარიდან და 90 თეთრიდან. ლამინატი 12 ლარიდან და 90 თეთრიდან. გაარემონტეთ სიყვარულით. გორი, ცხინვალის გზატკეცილი, მესამე კილომეტრი. ტელეფონი 577 27 0606. შეკიდული ჭერი 6 ლარი და 90 თეთრიდან. გორგია ყველაზე იაფი ჰიპერმარკეტი. სავაჭრო ცენტრი ელეგანსი გთავაზობთ უმაღლესი ხარისხის ფლიზელინისა და ვინილის შპალერის როგორც იტალიური, ასევე გერმანული დასახელების ფართო ასორტიმენტს. გერმანული და რუსული წარმოების შესაღებ შპალერს, ასევე გერმანული წარმოების ბაუფანის და პუფასის უნივერსალურ წებოს ყველანაირი ტიპის შპალერისთვის. ჟუპოლის ფირმის სლოვენური წარმოების უმაღლესი კლასის საღებავებს შიდა და გარე სამუშაოებისთვის. აქვე შეგიძლიათ შეიძინოთ იტალიური, კორეული და თურქული წარმოების გათბობის კვებები. გთავაზობთ 0%-იან განმავლობასთან ერთად 5-დან 20%-მდე ფასდაკლებას. მისამართი ბელიაშვილის 49, ტელეფონი 595 41 0004. ზედაზენის ლუდის და ლიმონათის ერთობლივი გრანდიოზული გათამაშება. შეიძინეთ ზედაზენის ლიმონათის და ლუდის 1, 2 ან 2.5-იანი ფორმატის შეფუთვები და აღმოაჩინეთ თავსახურში სუპერ პრიზი. 10 2018 წლის Toyota Corolla. ზედაზენი. აბარა. უკვე 20 წელია აჯარა.com საქართველოში ონლაინ გართობის ეპიცენტრია. ყველაფერი დაიწყო 1998 წელს. მაშინ, როცა საფრანგეთი მსოფლიო ჩემპიონობაზე იმობდა. ეს იყო გამოწვევებით სავსე 20 წელი. მადლობა რომ ერთად შევქმნით ონლაინ გართობის ისტორია. აჯარა.com გართობის 20 წლიანი გამოცდილება. აიღე ყველაზე მარტივი ავტოსესხი ყველაზე სწრაფად და ყველაზე ხელსაყრელი პირობებით. დაინტერესდი? იკითხე ლიბერტის ფილიალებში. ან დაგვირეკე 255 55 00. ლიბერტი. ბანკი ყველგან და ყველასთვის.
დავბრუნდით ეთერში, გავნაგრძობთ სტუმართან საუბარს. ბატონო თემურ, მე მინდა გკითხოთ ბიძინა ივანის, თქვენ შეეხეთ წინა გადაცემის პირველ ნაწილში ბიძინა ივანიშვილის განცხადებებს, თუმცა აუცილებლად მინდა გკითხოთ, გავაანალიზოთ თვითონ ბიძინა ივანიშვილის ასე ვთქვათ ჟურნალისტებთან შეხვედრა. ის ასე ხვდება ჟურნალისტებს, არ ხვდება, არ შეგვიძლია როგორც თქვათ სხვა თანამდებობის პირებს ასე შეხვედრა. აი როგორ რა შეგიძლიათ თქვათ მის თულსმინეთ პირველ რიგში თუ თავისთავად განცხადება იმის თაობაზე რომ ამ ჟურნალისტებს ვიწვევ მე მიმაჩნია რომ ეს არის შეცდომა. მე ვთვლი რომ ხელისუფალი თვეში ერთხელ მაინც თუ კვირაში ერთხელ არა. მე მაგალითად გუბერნატორი ყოველი კვირის ყოველ ორ შაბათს ვატარებდი პრესკონფერენციას 2 საათზე პირდაპირ სატელევიზიო გადაცემით აკრედიტაციის გარეშე და ბოლო შეკითხვამდე. მე რო ვიქნებ პრეზიდენტი ანალოგურს გავაკეთებ. ხელისუფლება აღმასრულებელი ფეხის წვერებზე იქნება. იქ როცა ჩამოვა თელი საქართველოსთან ყველა ჟურნალისტი და ჩამოვიდა იმან გორის იმის ისე კი არა თვითონ ლაპარაკობს და არავის არ ლაპარაკებს იქეთ. და ზებადიან ბევრი უკვე არც მიდის. აი ქალბატონმა ცირაშალაშვილმა ჩვენთან მწერალია ჟურნალისტი და ძალიან კარგი პუბლიცისტი და დაწერა რომ მე ამაყივარო რომ ვესწრებოდიო თემურ შაშიაშვილის პრესკონფერენციებსო აქო და შეურაც ყოფილი ვარო როგორი პრესკონფერენცია ჩაატარებო. მე სულ არ მინდა ეს ასე რო იყოს. მე მინდა რომ ასე არაკეთებდე რომ თვლიდე რომ ესენია კარგი ტელევიზიები, სხვა ტელევიზიები ცუდია. რომ ესენი არიან მარტო ტოქ-შოუს წარმომადგენლები და მიდიხარ იმ ჩანაწერით რომ იმან წყალი ჰაუსში ქონდა თუ არა სესიაშვილს. რაში მაინტერესებს ახლა სესიაშვილის ის სახლი როგორ ააშენა, მამა-პაპისეული სახლი მენგრევა თავზე მე. და სესიაშვილმა როგორ ააშენა ან ვინც ძველებმა თუ ახლებმა როგორ ააშენეს, საიდან იშოვეს ეს იმდიდრე. ჩემზე დიდი თანამდებობა არცეც არ ქონია მაგათ და მე რომ მინდოდა რომ ქვეყანა ფეხზე დამდგარიყო, ორი სახლი რომ მომცა სახელმწიფო, ერთ რექტორს ვაჩუქე ბატონ არჩილ კოსტევას, ოღონდ არ წახვიდე ბატონო არჩილ. ძლიერი მეცნიერი იყო, დიდი მეცნიერი იყო და მინდოდა რომ სტუდენტ ახალგაზრდობას ესწავლა კარგად და ჩემი ბინა დაუთმე მას. მეორე რექტორი როცა ზვიად გამსახურდიამ დანიშნა და ეგონა მას რადგან ზვიადის დანიშნული იყო, მე რო ჩავედი გავანთავისუფლებდი და დავხვდა სასტუმროში ერთ ოთახიანში თავის ოჯახთან ერთად უდიდესი პიროვნება ბატონი მაგალითოდუა პირველი ირანისტი აი რა ვამაყობდი მასთან ურთიერთობით და რომ მე ვთხარი რასაც რა განთავისუფლება რის განთავისუფლება მეთქი აქ რა გინდა აქ როგორ ცხოვრობ და ბინა ჩემი ბინა დაუთმე მას ავიღე ბინა და ჩემი ბინა დაუთმე რატომ იმიტომ რომ განათლება უნდა იყოს ქვეყანაში და ბატონ ბიძინა ივანიშვილი ესე იგი ფულს თქვენ ერთი იკითხეთ აი საჩხერეში არის თეატრი თუ დახმარებია ოდესმე აი ნახეთ ერთ ჭიათურაში არის უნიკალური თეატრი თუ დახმარებია ოდესმე ქუთაისში არის უნიკალური თეატრი და სახალხო არტისტების თუ დახმარებია ოდესმე მაგრამ აბა მოდი შევადაროთ ახლა ქუთაისის თეატრი და სხვები მე თავს ვევლებოდი ქუთაისის თეატრს და თელი საქართველოში რომ შუქი არ იყო და რაღაც ვათფობდით თეატრს ვათფობდით და ხალხისთვის ბედნიერება იყო და როცა ბებია და შვილიშვილი ბაბუა და შვილიშვილი თეატრში მიდიოდნენ ყოველ შაბათს და ბუტერბროდსაც ვაძლევდით და ყოველგვარი იმის გარეშე ბილეთის და რაღაც ზეიმი იყო გადაჭედილი თეატრები და მსახიობებსაც უხაროდა ეს დღე და ბავშვებსაც და ბებიასაც და ბაბუასაც და ყველას მე ვამბობ იმას რომ ეხმარება მხოლოდ იმ ხალხს ვინ ჭირდება რომ უბუხნაოს ტაში დაუკრას ტაშის დამკვრელებმა დაღუპეს ეს ქვეყანა უყვარდა ტაშის დამკვრელები შევარდნაძესაც მე არ უკრავდი ტაშს თუ ერთი ვინმე გორში და მის გარემოში მე პატივს ვცემდი მას მაგრამ ტაშს არ უკრავდი თუ ვინმე მეტყვის რომ ოდესმე შემიქია საერთოდ დავანებებ ყველაფერს თავს მაგრამ იმის იმტერი არ ვიყავი ესე იგი ტაშს უკრავდნენ სააკაშვილის და დაღუპეს და ტაშს უკრავენ დღეს ივანიშვილს რო ტაში ყვარებია და ივანიშვილს რო ესე იგი კამელეონები ყვარებიან მსგავსი არ მინახავს ივანიშვილის ძურს ძლიერები ივანიშვილის უყვარს ტაშის წვრელი ტაშის წვრელი არ შეიძლება იყოს ძლიერი ეს გამორიცხულია ეს ასეთი რაღაც მინდა გითხოთ ბატონო როდის გაგიცრუათ იმედი თვითონ ივანიშვილმა როდესაც მოდიოდა ხელისუფლებაში თქვენ რას ფიქრობთ განწყობა ქონდათ რატომ რა იყო მიზეზი არ მქონია იმედი იმიტომ რომ მე არ მჯერა დიდარი ადამიანების პოლიტიკაში. მე არ მჯერა ოლიგარქების პოლიტიკაში. მე ვიცი რომ პოლიტიკოსი უნდა იყოს სუფთა ხელების კაცი. ეხლა ბიზნესი არ მაქვს საქართველოსშიო. მთელი სასტუმროები ეს არის, ფულს ისჭრის. ახალი ფული რო არის ისჭრის. ესე იგი მიწები კახეთში ჩავედი, ყვარელში უნიკალური მასუხედია. აბაშაში ჩავედი მასუხედია. ტყეები მასუხედია. ყველაფერი რავის მე მგონი ჩვენს გაყიდული ვართ და არ ვიცით რა გახდა ეს ფული. მე მძურს უკვე ესე იგი აი გეუბნებით რომ იქამდე მიიყვანა მდგომარეობა რომ აი სიძულვილია უკვე ოლიგარქი როგორ შეიძლება ხელისუფლების სათავეში თუ ოლიგარქი მიდის ხელისუფლების სათავეში სახელმწიფო მაინც არ უნდა დაივიწყოს ტრამპი მივიდა ოლიგარქია მაგრამ
იძახის იმას, რომ აბა ჩინეთიდან გადმოიტანეთ ქარხნები აქეთ, აბა ეს აქ ყველაფერი მან ხელი შეუწყო იმას, რომ თურქული პროდუქტი, ესე იგი ირანის პროდუქტი არაბებს შემოაქვთ მეორად ის საქონელი, თურქეთიდან შემოდის კვების პროდუქტები, თურქეთიდან შემოდის საქონელი, ჩვენთან ყველაფერი სუბუქრეწულობა გაჩერდა თქვენ რომ ბამბის წარმოება აქ რომ წარმოება იყო უნიკალური მსუბუქრეწულობა, ნაცვლად იმისა ეს აღადგინოთ, მთელ მსოფლიოში ცნობილი იყო, როგორი გადამამუშავებელი მრეწველობა იყო, რასში ხარჯავ ფულს, რაში მილიარდები დავხარჯევ რომ იძახე ერთი ქარხანა გადამამუშავებელი აგეშენებინა სერიოზული კარგი ეს იქნებოდა ამოსუნთქვა იმისი რა ქვია მთელი ქართლის ჩვენი პროგრამა როგორია ხა მე რომ მკითხავთ ამას ხა მე მომავალზე რო გავიხედოთ მე ვამბობ იმას რომ მე რომ მივდივარ იმ პროგრამით რომ პირველი ახალგაზრდობასთან დაკავშირებით ახალგაზრდობის ბიზნესში შესვლის პროგრამა როდესაც ყველა ადამიანს არავითარ ამის პრობლემა არ არსებობს კიდე რომ ვიცოდეთ რომ 500 ლარი დაუჯდება ანგარიშსა და ამით მხოლოდ აქციების ყიდვა ექნება მაგრამ რისი აქციები ხახალს ჩვენ ხელსახოთ ჩვენ არ უშვებთ ესე იგი პირსახოთ ჩვენ არ უშვებთ ასანთი მარილი შაქარი ეს ხო ყველა ოჯახს ჭირდება ამას ხო არაფერი არ აქვს ირანიდან შემოგვაქვს აი როდესაც ამ აქციების მფლობელები გახდებიან ახალგაზრდები გახდებიან საქართველოს მოქალაქეები სულ სხვა სიტუაცია შეიქმნება ქვეყანაში მე ახლა დეტალებში არ მინდა ეს ახალგაზრდული პროგრამა ვამბობ 1 მილიონი ახალგაზრდა ქვეყანაში 500 მილიონი ჭირდება სულ იმას რომ ეს ხალხი მოტივირებული გახადო და საქმეში იყო ჩართული ეს ერთი და მეორე თქვათ ჩვენი ამოცანა არის სოფელი დადგეს ფეხზე ჩვენი პროგრამით $1.5 მილიარდი ყოველწლიურად ეხლა იკითხავს როგორ მარტივად ჩვენ ყველა პენსიონერს ბარათი რომ აქვს ხომ იღებს 180 ლარს იმავე ბარათით ჩემი მისვლიდან მინიმუმ 6 თვეში მაქსიმუმ 1 წელიწადში შესაძლებელი 6 თვეში იმ ბარათით მიიღებს საქართველოში დამზადებულ 200 ლარის პროდუქციას ყოველთვიურად. დაბადების დღეზე ორჯერ მეც. და ესე რა ქვია თუ რაიმე კიდე დაჭირდება რაღაც იქნება, ნუ ეს ერთ სიტყვით ეს ძალიან სერიოზული სისტემაა, მაგრამ წარმოიდგინეთ რა არის 1 მილიონი პენსიონერია. 1 მილიონი პენსიონერს ეს როგორ არის შესაძლებელი? გაუჩნდება მაყურებელს კითხვა. 500 მილიონი ჭირდება ამას. ბიზინე ავანიშვილმა დახნაში გადაიხადა 750 მილიონი. კი მაგრამ 750 თქვენ გონიათ რომ ბიზინე ავანიშვილის გადა ვინმე არ იძებნება მე საქართველოს გარეთ ვიცი 700-მდე კაცი რომელიც გაცილებით უფრო მდიდრებია 1.15-20 ვიდრე ბიზინე ავანიშვილი მარტივ რამეს გეტყვით აგერ აი ცხოვრობს კაცი თურქეთში ქართველი აჭარიდან წასული ქალაქი აშენა აჭარკენტი ქვია ამ ქალაქს აჭარკენტი და თვითონ ეს არის ისმეთ აჯარი ქვია ამ პიროვნებას ქართული იცის ქართული შვილებმაც იციან და 100,000 კაცი ცხოვრობს ამ ქალაქში. ხალხო ადამიანებო, ჩვენ ქართველი კაცი არის ქალაქის მფლობელი. 100,000 კაცის ქალაქი არის მისი. მას უნდა ანალოგიური გაეკეთებია აქეთ. ამბობს ერთ რამეს რომ მე საქართველოში არ წამოვალ, მანამ სანამ ყველა ხელისუფალი ტრაბახობს იმით რომ გავაგდე წინა და დავიჭირე წინა. მე არავის არ ვიჭერ და არავის არ ვაგდებ. მე ვეუბნები, გუშინ უთხარი ძალიან გარკვევით. მე ტანკს დავხვდი წინ ორჯერ. ავაცილე დიდი ომი ქვეყანას. არ არის ადვილი ხო, დილის 5 საათზე გაყვიდე 18 ტანკი მოდის და დავხვდე წინ მარტო. არ არის ეგადვილი. როცა პოლიციის უფროსი ხელაწეული ყავთ ამაზე. გავაკეთე, იმიტომ რომ ქუთაისს არ ვაკადრებდი იმას, რომ ტანკები შემოსულიყო. მიხეილ სააკაშვილი აქ რო დახვედრო და ტანკები რომ მოდიოდა. ის გესდა პირდაპირ ეთქვა გამოეცხადებია თელი მსოფლიოს გასაგონად რომ მე მივდივარ ამ ტანკებს ხვდები ესროდნენ გმირად დარჩებოდა მაგრამ ვერ ესროდნენ არ ესროდნენ იმათ ძალიან კარგად იციან რომ არსად ქვეყანაში პრეზიდენტს არ უნდა ესროლონ ამით დამთავრდებოდა ბევრი რამ ასაციოკებაც არ იქნებოდა ბუჩქებში კი არ ჩავიცუცქებოდი და იმას კი არ დავიწყებდი იმას მე წავიდი და დავხვდი ტანკებს გავაჩერე ორჯერ ეს ტანკები ავაცილე სისხლის რა წუხელი უთხარი გადაცემაში რომელიც იყო ვისაც შეუძლია დააბრუნოს ამ იმაზე ვთქვათ ეს გადაცემა იყო ობიექტივში იმ თქვი ასეთი რომ მე ვიწყებ მე ვარ პოლიტიკური მაფიის წინააღმდეგი რომელიც ოლიგარქიითაა გამაგრებული მე არ მინდა რომ საქართველოში იყოს პოლიტიკური მაფია და ოლიგარქია და ეს კიდე მომღერალი ისინი ერთად ეს უნდა დაინგრეს მე ვეუბნები რომ დაგიხდით წინ მაგრამ მე რომ დავხვდი იმ ტანკებს ვაშკაცობა მარტო ჩემი დახვედრა კი არ იყო ვაშკაცობა ისიც იყო რომ იმათ არ მესროლეს მე აი გრომოდიოდნენ სენაკიდან არ მესროლეს იმათ აი ხე ვეუბნები რომ აი ხა თქვენ წინ დავდექი მე თქვენ შეგიძლიათ მესროლოთ და მომკლათ ნუ ეხლა მე არ მომბო ფიზიკურ მოკლაზე მაგრამ არ გინდათ სროლა გააკეთეთ ის როგორც მოიქცნენ მაშინ აი სამეგრელოდან წამოსული ისინი და დიდი მშვიდობა შეუნარჩუნეს ქვეყანას თქვენ ჭირდებით საქართველოს
თქვენ ჭირდებით როგორ ოლიგარქები, ჩვენ ჭირდებით როგორც ბიზნესმენები, მაგრამ დაანებეთ ამ პოლიტიკას თავი, რომ მოწამლეთ მთელი ქვეყანა და ესე იგი თბილისის მერიაში შეხვალ მილიონერები. რა გააკეთა ახალი მერი რომ მოვიდა, რაიმე გააკეთა ახალმა მერმა თბილისში? მოვიდა მილიონერი. ისი გამკეთებელია ეს. ისევე როგორც გაიძრო ბუცები და მოვიდა ქალაქის მერად. მე ყველა საფეხური გავიარე და ჟიული შარტავამ გამზარდა, მე უპატრონო ბავშვი მივედი და გამზარდა. მე ჟიული შარტავას არ უღალატებ. და ჟიული შარტავა არის სიმბოლო ვაჟკაცობის. და ჟიული შარტავა არის სიმბოლო კაცობის და ქვეყნისადმი ერთგულების. ვერავინ ვერაფერი ვერ შეცვალა. მე ვიცი ძალიან ბევრი ხელმძღვანელი, რომელიც მოვიდა გორშით, მოვიდა სხვაგან. ეს არის ამ ხალხს, რომლებიც დღეს თანამდებობებზე არიან საქართველოში, ჟიული შარტავა რიგით მუშაკად არ მიიღებდა რაიონის ხელმძღვანელობაში. და მინისტრები არიან და პრემიერ-მინისტრები არიან. მაშინ როდესაც ქვეყანა სავსეა ჭკვიანი ხალხით. თუ საქართველოს ახალგაზრდობის სახეა ის ახალგაზრდობა, რომელიც პარლამენტში ზის, დაღუპულა ქვეყანა. მე გეუბნებით, რომ გორში ხვალ ჩვენ ერთი დღე რო გავიდეთ და გავისაუბროთ ხალხთან, გაცილებით უკეთეს გუნდს შევკრავთ ახალგაზრდობის საქართველოსთვის, ვიდრე საქართველოს პარლამენტში რო არიან და იქედან ჭკუას გვასწავლიან ჩვენ ისინი. არავითარი გზა არ გაუვლიათ. თავის ნათესაობით, მეგობრებით და ძმაკაცებით როზიან. ეს უნდა დამთავრდეს. პოლიტიკური მაფიის წერტილის დასმა არის ძნელი საქმე. ამის გაკეთება არ შეუძლია თემურ შაშიაშვილს. ამის გაკეთება შეუძლია ხალხს. მე გავაგორე ერთი შაშიაშვილი ხო ვარ? შაშით ხო იწება გავაგორე ერთი შაში. თუ მოსახლეობა ეხლა გააგორებს ისევ შაშს, აირჩევს 65-ს, ანუ 65 შემოხაზავს, ბოლო ნომერია. ეს იქნება მეორე შაში და გამოვა დუშაში. და ვიქნებით ჩვენ ის ხალხი, რომელიც შევცვლით ქვეყანას. ეს ხუმრობა კი არ არის, სერიოზული რამეა. ეს არ არის მარტივი რაღაც. მე ყველას ვეუბნები, აირჩევთ იმათ, ვინც არიან, გაგრძელდება უბედურება, აირჩევთ დამოუკიდებელ სხვას, არ არის მარტო ჩემზე საუბარი. შეიცვლება ბევრი რამ და როგორც გითხარით წეგან, პირველ რიგში მართალი არჩევნებია ჩასატარებელი. თუ მომდევნო არჩევნები საპარლამენტო ასეთ ჩატარდა, როგორც დღეს ატარებენ, თუ ასეთი პირობები იქნა, ჩვენ უკვე ნიშნავს იმას, რომ მართლაც უკვე გაკრეფილი იქნება შვა, ეროვნული ძალები აღარ იქნება, არავითარი აქ არც ოს ექნება დაცვა, არც სომეხს ექნება დაცვა, არც ქართველს ექნება დაცვა, არც არავის არ ექნება დაცვა, ეს იქნება ოლიგარქია, რომელსაც არც ეროვნება აქვს და არც პოლიტიკა არ აქვს. მე რო გითხარით წეგან ზესტაფონში მერაბ სამადაშვილი რო ვახსენე, ხედრიონი იყო, ხედრიანელებთან იყო კარგად. მოვიდა შევარნაძესთან იყო კარგად. მოვიდა სააკაშვილთან ვიცე-სპიკერი გახდა. მოვიდა ბიძინევანიშვილი, გუდანაბადი ქონდა დასაკრავი გავიქცევით და დღეს თელიზესტაფონი მის ხელშია. ამ მაფიას მე მივხვდი იმას, რომ ამ ყველა ხელისუფლებას ეკვრება ეს მაფია. ამ მაფიას რომელი პარტიაც არის, სათავეში იმ პარტიასთანაა. ეს არის უბედურება. პარტიიდან პარტიაში მოთამაშე, ოლიგარქია, რომელიც არის ფულით და აფინანსებს ოლიგარქს. არავითარი საქმე პოლიტიკასთან არ უნდა კონდეს. ოლიგარქმა და იმან მიხედოს, ოლიგარქი თავისთავად ნიშნავს, რომ ჩართულია პოლიტიკაში, მაგრამ მე ვლაპარაკობ, მილიონერი ხარ, წადი რა ბიზნესში, აკეთე რა საქმე. იყიდე რა ფულით ყველაფერი რა. ესე არა ხარ შეურაცხყოფილი გორში, არა ხარ ერთმა ფულიანმა კაცმა, სასაცილო ფულია თანაც 5-6 მილიარდის პრობლემა. გვიყიდა ჩვენ ესე იგი ქვეყანა, რომელშიც ზოგიერთი ერთ პიროვნება ღირს მილიარდზე მეტი, ერთი პიროვნება, ისეთი ჭკვიანები, იმას რა ქვია, გურამ დოჩანაშვილის ფასი არა აქვს ქვეყანაში. და ყველა გვიყიდა ჩვენ ეს ხალხი. მე არ ვიყიდები. ვინც იყიდება? მართლა ხელი მომმართოს ღუპავს ამ ქვეყანას. მე ვეუბნები მარტივად. ვინც ჩვენს ხმებს ყიდულობს, ის ქვეყანას გვიყიდის. და ვინც თავის ხმას ყიდის, ის თავის შვილების მომავალს ყიდის. ესაა რეალობა. გინდათ შვილების მომავალი გაყიდოთ. ფულით გააკეთეთ. ქუთაისში შევხვდა ერთი კალბატონი და მითხრა, რომ მე გამოდივარ ყოველთვის და ვამბობ, რომ აი ხმაში რომ ფულს მოგცემენ, აი ხმას რო იყიდიან შენ და ფულს მოგცემენ, ამაზე უბედური ფული არ არსებობს თქო. აი მართლაც აი ეს ქალი ახლაც თვალწინ მიდგას ტირილით, მოუნე ქალი და მითხრა, რა მართალი თქვითო ბატონო თემურო, იმის მერეო რაცო ის 50 ლარი შემოვიდა ჩემს ოჯახშიო, იმის მერე უბედურების მეტი არაფერი არ არისო და რა ვიცი ჩამომიყვა რაღაც ისინი, რომელიც სიცოცხლესთან დაკავშირებული ავადმყოფობებთან და ასე შემდეგ. დიდი ცოდვაა დაგროვილი ქვეყანაში. იმით რომ ერთადერთი რაც დაგჭა ჩვენ ხმა არის. ნუ გაყიდით რამ ხმას, ვინმე ხათრით, ვინმე მოწოდებით, ვინმე იმით, ეხლა შევხვდი აგერ რამდენიმე პიროვნებას ელდეპოსთან არიან, კარგად, როგორც იტყვიან ისინი, ეთყობა რომ ძველ პერიოდშიც კარგად ცხოვრობდნენ, რაღაცა და ატრაბახობენ ოცნებას მივეცით. კარგად გექნებათ საქმე ბატონო, მიეცით.
ბატონ თემურ, არ შემიძლია არ გითხოთ, შიდა ქართლში ვართ, აგერ საოკუპაციო ხაზი გვაქვს მართულხლართების რამოდენიმე კილომეტრში და გორელებს აუცილებლად გაუჩნდებათ კითხვა თქვენი გაპრეზიდენტების შემთხვევაში, როგორი იქნება თქვენი საგარეო პოლიტიკა და კონკრეტულად კონფლიქტთან მიმართებაში, რუსეთთან მიმართებაში. დღეს ერთ ადგილზე უკვე ვთქვი და ვიმეორებ, ჩამოსული არიან რუსი ჟურნალისტები. და ვერც ერთმა კანდიდატმა ვერ გაბედა, რომ მივიდეს და ინტერვიუ მიცეს. ეშინიათ. კითხვის ეშინიათ თუ რუსულ ტელევიზიას მე მივეცი ინტერვიუ და მივეცი და ვთქვი, რომ მე ყველა მოქალაქეს დავიცავ მეთქი საქართველოში და საქართველოს გარეთ. ისეთი პრეზიდენტი ვიქნები მეთქი და რუსეთშიც. ვერც ერთმა პრეზიდენტმა ვერ შეძლო, ვერც ტრამპთან, ვერც წინა პრეზიდენტთან სერიოზული დალაპარაკება, პატარა ბიჭები ვიდგებიან, რომ მიდიან, თქვათ, ამერიკის პრეზიდენტთან და იმის მერკელთან რომ მიდიან, პატარა ბიჭები ვით არიან. ვერავინ ვერ გაბედა, რომ მისულიყო და დალაპარაკებოდა პუტინს. დალაპარაკებოდა პუტინამდე ინტელიგენციას, დალაპარაკებოდა დიდ ქართულ ინტელიგენციას, რომელიც რუსეთშია. ვინ წერეთელია ცუდი, ბოკერია ცუდი თუ ვინ არის, ესენი გიგანტები არიან, სოფლიო მასშტაბის პიროვნებები არიან. მე 200-მდე ისეთ ქართველებთან მაქვს რუსეთში ურთიერთობა, რომ პირველი რასაც გავაკეთებ, ესენი არიან სოფლიოში ცნობილი პიროვნებები. პირველი ამათ შევხვდები. მე შევხვდები რუსეთის ინტელიგენციას, რომელსაც უდიდეს ნაწილს ვიცნობ, სადოვნიჩით დაწყებული უნივერსიტეტის რექტორი რომ არის და ჩვენ გვინდა იმის ბაზაზე სწორედ აი ქართული და რუსული ინტელიგენციის შეხვედრა მოხდეს და რაღაც მოლაპარაკება ძალიან ბევრ ამაზე და მე არ შემეშინდება პუტინთან შეხვედრა, როგორც ამათ ეშინიათ და მისი ლანდის ეშინიათ და ლაპარაკის. დავჯდები, დაველაპარაკები ოღონდ ერთი პირობი და არავით არის სხვა პირობა. როგორც დამთავრდება, ვატარებთ პრესკონფერენციას მთელი მსოფლიოდან იყვნენ ჟურნალისტები და უთხრათ სათქმელი. ჩვენ მთელ მსოფლიოს უნდა გავაგებინოთ. რა ხდება? მე გეუბნებით, რომ რასაც დღეს რისი მიღწევაც დღეს რუსეთთან შეიძლება ამაზე ოცნებობდნენ. ჩვენი ყველა წინაპარი, ილია ჭავჭავაძე. ესე იგი, ზვიად გამსახურდია. კოსტავა ну ჭავჭავაძე და სხვები და სხვები ყველანი ოცნებობდნენ, აგაგი ბაქრაძე და სხვები ოცნებობდნენ, ჩვენ რო გქონია საუბარი. აი რაზეც ისინი ოცნებობდნენ რუსეთთან ურთიერთობაში, ამის მიღწევა შეიძლება. არც ეს ხაზები არ იქნება და არც ბევრი რამ არ იქნება. მე გეტყვით მარტივ რამეს, მე ამ რამდენიმე ხნის წინ ვლადიკავკაზში ვიყავი. შევხვდი იქ ქართველობას, ქართულ სკოლას ვინარჩუნებთ იქ. დიდი მადლობა ვლადიკავკაზში ხელმძღვანელობას, ამას გულწრფელად ვამბობ, რომ იქ თუ 300 ბავშვზე ნაკლები სწავლობს, სკოლა იხურება. 45 ბავშვი სწავლობს ქართულ სკოლაში, სკოლას ინარჩუნებენ. ჩვენ ვერ შევძელით, ეს არის ხელისუფლება, რომ მასწავლებლები არ აქვთ, აქედან რო გავაგზავნოთ, ისინი ამბობენ, მოგვეცით მასწავლებელი, რომ ფიზიკა, ქიმია წაიკითხოს რუსულად. ჩვენ მასწავლებლები არ აქვთ და იძულებული გახდა დირექტორს შევხვდი, შემეცოდა, რომ იძულებული გახდა დირექტორი, რომ ფიზიკა, ქიმია რუსულად ასწავლოს იმ სკოლაში, სადაც 1000 ბავშვი სწავლობდა ერთი 10 წლის წინ, როცა პირველად მივედი მე. და დღეს 45 ბავშვია. და ქართველებმაც კი თავის შვილები წაიყვანეს სხვაგან, ერთ სკოლას ოვერული იქ და სხვა საკრიტიკებ. თანაც გეუბნებიან, რომ ჩამოიყვანე, მე შევხვდი იქ, რომ დაჭირდა პრემიერ-მინისტრის, იყო და უნდა დახურულიყო სკოლა. შევხვდი პრემიერ-მინისტრის, ყველას ძალიან კარგად მიიღეს, ძალიან თბილად მიიღეს ეს ყველაფერი და იყო ერთი ჩვენი მეგობრის, არის ერთი ვინმე ბატონი ტატაევი, ცხინვალიდან არის. მისი შვილის ქორწილი იყო. აი ახლა რამდენიმე ხნის წინ პეტერბურგში ცხოვრობს. ნუ ძირითადად ცხინვალიდან არის და დამირეკა და მითხრა, რომ ისეთი კარგი ისინი გაქვსო, შენო მინდაო, რომ ქართველი კაცი ხარ და ჩემს ქორწილში იყო. არ არის კარგი რამე. წავედი 800 კაციანი ქორწილი, შევედი, ფეხზე დგომით შევხვდა ყველა. ტაშით, დიდი სიტყვაც თქვი. ჩამოვარიგე რეზო ამაშუგელს კაი გამონათქვამი აქვს ოსებზე, ჩამოვარიგე, სამწუხაროდ არ წამომიღია და მე მინდა აგერ ბატონ თემურა ჯერაბოვს გადავცე, რომ აი თქვა ხვალზე მივცე, რომ დაარიგოს ამაში. უნიკალური სიტყვა აქვს, თარგმნე რუსულად, წავიღე ეს ყველაფერი. მე ველაპარაკე ბევრი ვინმე იქეთ და საოცარი რამეები მითხრეს იმათ, რომ ესე იგი აი წაღანაც გეუბნებოდი და ეხლაც მინდა გავიმეორო. ქართულ რამეებს გეუბნებიან ჩვენ ისინი. ამბობენ ერთ რამეს, რომ ჩვენ კი არ გწილდებით, თქვენ გწილდებითო. იმიტომ რომ 40 წელს გადაცილებულსო საქართველოში თვლით, რომ არ ჩავრეცხილიაო. ჩვენთანო 40 წელს გადაცილებულები წყვეტენ ყველაფერსო. თამადაც რომ ამაგიდასთან ავირჩიეთ ისეო, რომ ვინც არის ყველაზე უხუცესიო. ესე იგი თქვენ არ გინდათ რუსულიო კარგიაო, ალასანიას ცოლმა თქვაო და თანაც იმ ქართულად მითხრა, სხვა შორის ცხინვალის იმან ხელისუფალო ერთ-ერთმა მაღალი თანამდებობის პირმა, რომ მე ქართულად მელაპარაკე და მითხრა, მე ვიცნობდი გურო პანჯიგიძესო. წაკითხული მაქვს ფიზიკნიო, ქართულად წავიკითხეო, გავოცდი, გამიხარდა. და მითხრა, რომ გამოდისო ალასანიას ცოლიო, პოლიტიკოს ცოლი და ამბობს, რომ რა კარგიაო, რომ ბავშვები რუსულად არ ლაპარაკობენო. კი, მაგრამ
ქართველების და ოსებიც მტრის ენას სწავლობდითო და რა არის ეგო? ხვალო ჩვენ ერთმანეთს ვეღარ დაველაპარაკებით, ოსური თქვენ არ იცით, ინგლისური ჩვენ არ ვიცით, ქართული ჩვენ არ ვიცით უკვე და ამიტომ რა ენაზე უნდა დავილაპარაკოთ ვიტყვი მესამე მთარგმნელი უბრალოდ ვცილდებით ერთმანეთს ხო? მე თქვენ რუსი მოგწონს არ მოგწონს არავინ არ იჯდა იქ ამ მაგიდაზე გარდა ერთი ვიყავი ქართველი სხვა დანარჩენი ოსები იყვნენ და იმათ თქვენს რომ რუსი და რუსეთი მოგწონს არ მოგწონს რეალობაა ამას ვერავინ გერმანია უწევს ანგარიშს ყველა უწევს ანგარიშს და ასე შემდგომ და ამიტომ ჩვენ ახლა რაღაც გავაკეთოთ ის და ვინმეს იმედი ვქონდეთ ახლა ჩვენს გამო არავინ ომს არ დაიწყებს ესეთი რაც იყო რაცაც ისინი საუბრობდნენ და თქვენს რომ კი მაგრამ არ არსებობს მეორე ხელისუფალიო რომელიც რუსებს ისე ლანძღავდეს თემ სოფლიოში არც არ ლანძღავენ თქვენ ამით რუსეთის საქმეს ვაკეთებთ ვერ გებულობთ რუსეთს დღეს აწყობსო რაც მეტად გალანძღავენ აქედან რომ გააკეთოს ის რაც უნდა ეხლა აგერ გორში ვარ და ვაშკაცების ქალაქია ეს და გიორგი კანდელაკს უდიდეს პატივს არ ვიცი ახლა ვის მხარეს არც დამირეკავს არც მithქვამს მეგობარია ჩემი და მისთვის არ მithხოვია მხარი დამიჭირეთ ხო და თუ სხვას უჭერს მხარს ვინმეს დიდი შეცდომა დაგიშვია ბატონო გიორგი მაგრამ მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ რომ ესე იგი ასეთი ვაშკაცები არიან აქეთ მე სკოლაში ჩვენ რო ვსწავლობდით რო გვინდოდა ვინმეს თუ შეყვარებულ საგვართმევდა რაღაცა იყო რა ანუ ისი გვინდოდა რომ რაღაცა ეთქვა ისეთ რომ გვეჭხუბა როცა ლანძღავ ისე რომ იმას ჩხუბი აწყობს და აძლევ ჩხუბის საშუალებას უკვე აღარ ახარ სწორი კარგად მითხრა ერთმა იტალიელმა თელი მსოფლიო მუშაობთ იმაზე რომ ესე იგი დათვმა არ გაიღვიძოს ხო თქვა პუტინმა რომ დათვიდა რაღაც ხოა იმას და ამ კულტურულად ვამბობ კი არ ლანძღავ როგორც პუტინო დათვმა არ გაიღვიძოს რუსიო და თქვენო გააღვიძებთ დათვსო და მე იძახით რატო გამიტყლაშუნა ხელიო ბიჭო იტალიელი მეუბნება დაანებეთ თავიო რა ჩვენო ფრანგებსო გერმანელებსო ესე იგი იტალიელებსო ესე იგი და ესპანელებსო ომი გვაქვს აგებული კი მაგრამ ბატონო თემურ ჩვენ არ ვიჭრებით რუსეთის ტერიტორიაზე რუსეთი მე გეუბნებით რომ რუსეთის ტერიტორიაზე კი არა რუსეთი უნდა საერთოდ უნდა დავიბრუნოთ ჩვენ ყველაფერი მე შეჭრაზე კი არ არის საუბარი მე გეუბნებით პოლიტიკაზე თორე ეს ყველაფერი ვერ დარეგულირდება ვინმე ახლა იქ რომ მიტინგი ჩაატარა და ამით რო აკეთებს ეს უხარიათ რუსეთში რაც უფრო მწარედ ისინი ფულს იღებენ ამაში ვინც იქ მიტინგებს ატარებენ უგზავნიან დასავლეთიდან რა იცეს ხალხმა და გონია ვინმეს ის არასამთავრობო რომ მივიდა და რაღაცას ატარებს იქ ვითომ რაიმე გააკეთა გააღიზიანა მე არა ვარ გაღიზიანების მომხრე მე ვარ დიალოგის მომხრე დიალოგით მე ხომ გითხარით რომ 2 წლის მერე უნდა ჩატარდეს ნდობის რეფერენდუმი მე მოვდივარ პრეზიდენტად 2 წლით 2 წლის მერე თუ ამაში რო დაგიტოვებ თქვენ და ბიბლიოთეკაში იქნება რაც ამაში წერია თუ ამას ვერ შევასრულებ მე მივდივარ 2 წლის თავზე თქვენ ნახავთ როგორი იქნება ცხინვალთან ჩვენი ურთიერთობა და როგორი იქნება აფხაზეთთან ჩვენი ურთიერთობა აგერ არ არის 2 წელი გამოცადეთ და რა ვქნა ახლა მე მოვდივარ და გეუბნებით რომ მოვდივარ არაუბრალოდ იმით გამოცდილებით მოვდივარ განწყობით მოვდივარ იმით რომ გამიკეთებია საქმე მოვდივარ იმით რომ იმ თვითმფრინავში შევსულა რომელიც უნდა ჩამოვარდნილიყო არ მეშინია უხდები ამ პოლიტიკურ ტაგს მაგრამ მე ვერ შევძლებ ამას მორევას მაგრამ ამას ჭირდება ხალხის ხელისუფლების და ხალხის და ეკლესიის და ხელისუფლების ერთობა მე ვიქნები ხელისუფალი ამ ერთობას შევკრავ მე ვიქნები გარანტი რომ საქართველოში იყოს ხალხის ეკლესიისა და ხელისუფლების ერთობა. დიდი მადლობა ბატონო თემურ კიდევ ერთხელ გადაცემაში მობრძანებისთვის და მონაწილეობისთვის. 65 უნდა შემოხაზოთ თავარი ეს არის. დიდი მადლობა მაყურებელს კი ერთი კვირით დავემშვიდობები.